შემდეგ იმედი დაიხურა. ჩვენ დროებით ვაჩერებთ მაუწყებლობას. ბატარკაცეშვილს სისხლის სამართლის კოდექსის სამი მუხლით გათვალისწინებული ბრალდება წაუყენეს. შეთქმულება კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შესაცვლელად, საქართველოს პოლიტიკური თანამდებობის პირზე თავდასხმის მომზადება და ტერორისტული აქტის მომზადება. სისხლის სამართლის კოდექსის კომენტარების თანახმად, კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შეცვლის შეთქმულება ნიშნავს ორი ან მეტი პირის შეთანხმებას ხელისუფლების დამხობაზე. დანაშაული დასრულებულად მიიჩნევა შეთანხმების მომენტიდან, ანუ კანონის მიხედვით, უნდა დასრულებულიყო, უნდა შემდგარიყო შეთანხმება ხელისუფლების დამხობაზე ან კონსტიტუციური წყობილების შეცვლაზე. იმის წარმოსაჩენად, თუ როგორ მოხდა ტექსტის ფალსიფიკაცია, გავაკეთეთ ტექსტის გრაფიკული მოდელირება. შავი ფერის არის გამოუქვეყნებელი ტექსტი. პროკურატურის მიერ გამოქვეყნებული ფრაგმენტები წითელი ფერისაა. გამოქვეყნდა ამ ვრცელი ტექსტის მხოლოდ 13%. პროკურატურამ ტექსტიდან ამოკრიბა ისეთი ადგილები, რომლებიც კონტექსტის გარეშე დანაშაულებრივი შეთანხმების ნიშნებს შეიცავდა. ჩანაწერში პატარკაციშვილმა კოდუას მისი როგორც სოდის უფროსის კომპეტენციის და შესაძლებლობების აღწერა სთხოვა. აი მითხარი რა რესურსი მოხრა რომ ვიცვალე ნუ რო ხალხია რა შეგიძლია. კოდუამ უპასუხა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს 70% ემორჩილებოდა. ფაქტობრივად ყველაფერი რამდენიმე ტექნიკური და ფინანსური განყოფილების გარდა. აქედას კაციდან შინაგანი ჩემი რა. ამის შემდეგ სოდის უფროსმა მარინა გაბუნიასთან ნაცად ხერხს მიმართა და შინაგან საქმეთა მინისტრის აყვანის თემაზე ლაპარაკი ისე დაიწყო, თითქოს ამ ინიციატივის შესახებ გელბახიანისგან შეიტყო. ხოლო ამისთან აი ამ თემასთან საუბარი მიხარო, შენ უნდა შეგვიდო მინისტრო და შენ მინისტრო აიყვანო. ბატარკაციშვილმა მიანიშნა, რომ ეს ინიციატივა არც მისგან მოდიოდა. სოდის უფროსის შემდეგი ფრაზა ისევ ფარული კამერისთვის იყო ნათქვამი. პროკურატურამაც ეს ფრაზა გამოიყენა. ამორიცხულია და მე როიქ შევარ, იქ რაღაცა მოხდება. შეიძლება ვიღაცა მოხდეს. აი მე მეთქი ერავშებით ამას, რა ვალის უნდა. მაგრამ ნუ ამაზე რომ ჩვენიღეთო. ამაზე არა ვარ ბავშვები, ამაზე აბსოლუტურად ზუსტად მესმის, რაზეც არის საუბარი და როგორც არის. ეს არის ერთადერთი საშუალება. ტექსტი ფალსიფიცირებულია. იგი ისეა დამონტაჟებული, თითქოს პატარკაციშვილი ძალადობრივ გეგმას ეთანხმებოდა. პროკურატურამ ეს დიალოგი ორი სხვადასხვა კონტექსტიდან ამოგლეჯილი ფრაზით შექმნა. სინამდვილეში პატარკაციშვილმა უპასუხა: გამორიცხულია და მე როიქ შევარ, იქ რაღაცა მოხდება. შეიძლება ვიღაცა მოხდეს. აი მე მეთქი ერავშებით ამას, რა ვალის უნდა. მაგრამ ნუ ამაზე რომ ჩვენიღეთო. შეიძლება იმ რაღაც ფანტაზიები არ მუშაობს, არა, აქ კონკრეტულად საუბარია იმაზე, რომ შენასაც შეგვიძლია იმაზე, ხოლო პასუხისგებლობას ვერავინ ვერ აიღებს. სრულ ჩანაწერში ჩანს, რომ პატარკაციშვილი კოდუას ძალადობაზე არ უთანხმდება. პირიქით, თვითონ კოდუა ანვითარებდა შინაგან საქმეთა მინისტრის აყვანის მძაფრ სცენებს და პატარკაციშვილისგან მის მიერ პროვოცირებულ გაგრძელებას ელოდა. იგი კიდე მეორე ნო ჩაირო გამოუდის ხელთვალში. ხალხი მინისტრი აიყვანო, იქ ლოკეზერაშვილი ხარ არის მისი ადამიანი, რომ ამაზე თვალი დახუჩოს და რაღაცა რაღაცა შეიძლება ჯარი გამოვიდეს, ეგ მეთქვა და იგი 1000 კაცი გამოიყვანა შეერაღებული მეთქი, მოვიდა, მომაყენა ხალხი რა, მე ვარ იმას სამეთოში. ვაყა იყოს კაცი მეთქი რაშვებით. სულა და უსულო. ამ ფრაზებზე კი პატარკაციშვილი კონკრეტულად და ნათლად რეაგირებს. ეს უკვე არის საქართველოს დაბრუნება თავიდან ბოლოს. ფარეთ ამის დაშვება შეუძლებელი. ამის დაშვება თუმცა პროკურატურამ, რომელსაც კანონი ავალდებულებს მიუკერძოებელ და ობიექტურ გამოძიებას, პატარკაციშვილის ეს ფრაზები არ გამოაქვეყნა. პროკურატურამ არ გამოაქვეყნა ფარული ჩანაწერის არც ერთი ფრაზა, სადაც პატარკაციშვილი ხაზგასმით მიანიშნებს, რომ შეთანხმება ჯერ არ შემდგარა. ამის იმე ყველაფრის დალაგების საშუალება მაქვს. და მე შეიძლება ალბათ 1-2-3 წელიწადს რომ აბსოლუტურად დავალაგოს ყველაფერი. გაღალბების თვალსაჩინო ნიმუშია პროკურატურის მიერ გავრცელებული ჩანაწერის ის მონაკვეთი, სადაც პატარკაციშვილი თავის რუსულ ბეკგრაუნდზე და სროლაზე ლაპარაკობს. მე საქართველოში ვარ, ესეთი მუნჯელა, ბაბუა, ვისა რა და ჩემი ბეკგრაუნდი იგი ხო რუსეთში. მე ჯერ ვასლოვაც კი არ ამეცყი.
უფრო მძაფრი აღმოჩნდა ქართული ბეჭდური მედიის წარმოდგენები პატარკაციშვილის რუსულ ბეკგრაუნდზე და დაიბეჭდა. ჩემი ბეკგრაუნდი იკითხონ რუსეთში. მე ჯერ გასროლაც არ დამბიწყებია. სინამდვილეში ფარულ ჩანაწერში რუსული ბეკგრაუნდის და გასროლის თემა ერთმანეთს არ უკავშირდება. უფრო მეტიც, ეს თემები სრულიად განსხვავებულ კონტექსტებშია. მე ასი არ გამიყიდია არასოდეს და ასკალა. არასოდეს პირველი ომი არ დამიწყია და არ დაიწყო. მე საქართველოში ვარ ასეთი ბუნჯულა ბაბუა ვის რა და ჩემი ბეკგრაუნდი იქნება რუსეთში. რაც მე ცოტა შემოიარეთ ეს. და მის მომე როგორც კაც და იოცინი როდესაც დაუპირისპირდა ერთმანეთში პუტინი გააგზავნა ბერეზოვსკის და ხალხი და უთხრა რომ დემონტაჟით რაღაცა ეს და იოცინის ანგარიში მოხსენია რა. ხოდა ორივე ეს ბაგრიში მათ კონდეს. და იმას ვერ აუხსნის ისე. ვიცხეს რომ ბაგრის ეს დასმოს აზრი არა. არ მოხსნის. იმით ოკი არა რომ იოცინი ჩემს ვაკაცი არ ყოფილა და არაფერს მაგრამ იმ კაცმა რომ რაღაცა მანდომია რა. მე იმას არ გავსული არაფერში. სროლასთან დაკავშირებული თემა კი ბეკგრაუნდის თემისგან საკმაოდ მოშორებულ ადგილზეა. ამ დროს პატარკაციშვილი ქართულ მედიაში არსებულ დაპირისპირებებზე ლაპარაკობდა. ეროსინონდა კითხავში მეომები, ნუ ხარ შე მაიმუნი, შე რომ მეომობდი, აკამდე აღარ იარსებებს. შენ ომი არ იცი რა. ომი თუ გიდა არ ნახე, დარეკოს ხალხები რა გაუკეთა იმას რა ქვია, პრიმაკოს და ლუშკოს. აი ომი იყო ის. მე მაგეთმა რაც გააკეთეს მე უცხარიდა და შეუცვალა ნუ ორი აგოიმო და ხარჯიც ჩემს ხო მე ჯერ გასულავსი არ ამეცხი. პროკურატურამ ამ ჩანაწერის ერთ ფრაზას სრულიად განსხვავებული კონტექსტიდან მეორე ფრაზა მიაბა და გამოვიდა. მე საქართველოში ვარ ასეთი ბუნჯულა ბაბუა ვის რა და ჩემი ბეკგრაუნდი იკითხა რუსეთში. მე ჯერ გასულავსი არ ამეცხი. კომპრომატების ომს მოხვა იმედის დახურვა. ტელეკომპანია, რომელიც არ გაიყიდა და არბიეს და დახურეს. ეს იყო ერთადერთი საშუალება, საზოგადოებას ქონოდა ინფორმაცია, ობიექტური ინფორმაცია და 7 ნოემბერს ეს ობიექტური ინფორმაცია, ასე ვთქვათ, გარდაიცვალა. ამან არა მარტო მედია სივრცე, არამედ საზოგადოებაშიც სერიოზული ნიჰილიზმი გამოიწვია. ვინაიდან ის იყო გაიგივებული ძალიან ისეთ ცნობილ პიროვნებასთან და საზოგადოებაში მას იცნობდნენ როგორც ძლიერ ადამიანს ბადრი პატარკაციშვილთან და გაჩნდა ესეთი აზრიც რომ თუ ბადრი პატარკაციშვილმა ვერ შეძლო შეენარჩუნებინა ტელეკომპანია და ვერ შეძლო საქართველოში სიტყვის თავისუფლების ფაქტორის შენარჩუნება ეს არის მიუღწევად. ყველა დანარჩენი ტელეკომპანიები დაემსგავსნენ ეგრეთ წოდებულ საბჭოთა პერიოდის პრემიას. ისინი ყველანი ერთმანეთს გვანან და ფაქტიურად ერთი პოლიტიკური პარტიის ნაციონალური მოძრაობის სამსახურში. რევოლუციები ყოველთვის სამართლიანობისა და კეთილდღეობის სახელით იწყებოდა. შემდეგ კი სამართლიანობის იდეა როგორც წესი რევოლუციური პროპაგანდის მანქანის ხმაურში იკარგებოდა ხოლმე, რომელიც მოსახლეობას მომდევნო 10 წლეულების განმავლობაში აი ასეთი ტიპის შეუცვლელი ხელისუფლების წარმატებებზე მოუთხრობდა.